აი დღეს გიამბობთ იმ ეკლესიების შესახებ, რომლებიც საცხოვრებლებად გადაკეთდა და იმ ეკლესიებზე, რომლის კვალი არის სრულად წაშლილი, იმიტომ რომ საცხოვრებლად გადაკეთებულმა ეკლესიებმა ფუნქცია ვერ დაიბრუნა სხვა ეკლესიებისგან განსხვავებით. მათი კვალის წაშლას კიდევ რა უწყობს ხელს? აი ბევრჯერ შემიმჩნევია მაგალითად საფეხმავლო ექსკურსიების დროს ამ ნაგებობებთან თუნდაც ამ საცხოვრებელ სახლებთან არ არის საინფორმაციო დაფა ან თუნდაც აი QR კოდიანი ფირფიტა, ხო, რომელიც მე არ ვამბობ, რომ სრული ისტორია, მაგრამ რაღაც დონეზე მაინც საზოგადოებას მიაწვდია ინფორმაციას, რომ ამ ადგილას იყო მაგალითად ეკლესია და ამის გაკეთება ალბათ დღევანდელ დღეს არ არის ძალიან მარტივია და ხშირ შემთხვევაში არაერთხელ შემიმჩნევია ადამიანების გაოცება, როდესაც აი ქალაქის მაცხოვრებლებისთვის ცნობილი შენობები, რომლებიც ადრე ეკლესია იყო, ამ ცნობილი შენობების შესახებ არ აქვთ ინფორმაცია. გარდა ამისა, ის ადამიანები, რომელთა თაობები ცხოვრობენ უკვე ამ ეკლესიაში, არიან ადამიანები, რომლებმაც არ იციან, რომ ეკლესიაში ცხოვრობენ. ანუ ძირითადად საუბარია ახალ. მე ვთქვა ერთხელ ეგეთი შემთხვევა, რამდენიმე წლის წინ კაფე გალერი რო არის რუსთავზე, მან ოფნისას შენ ალბათ ისე. ხო, რომ ეკლესიაში ყოფილიყარ გულის მაგივრად. კი ბატონო. ეხლა როდიდან იწყება საცხოვრებლებად ეკლესიების გადაკეთება? ეს რა თქმა უნდა საბჭოთა ხელისუფლების დამყარების შემდეგ იწყება მაშინათვე, განსაკუთრებით აი 30-იანი წლებიდან აღწევს პიკს და თავარი მიზეზი, რის გამოც იწყება ეს გადაკეთება, არის ანტირელიგიური კამპანია, პოლიტიკა, რომელსაც მაშინ ხელისუფლება აწარმოებდა და გარდა ამისა, აი მიზეზი იყო დასახელებული საცხოვრებლების და სხვადასხვა ფუნქციური ნაგებობების კრიზისი, ანუ მათი არასაკმარისი რაოდენობა. და ამიტომაც აი ტოტალურად დაიწყო ამ რელიგიური ნაგებობების გადაკეთება და ეს არ ეხება მხოლოდ მართლმადიდებლურ ეკლესიას. სხვა კონფესიის საკულტო ნაგებობების გადაკეთება და დახურვა მიმდინარეობდა. სომხურიც არის ხო მას ჩამოყალიბდა. და სინაგოგა, მეჩეთი და ასე შემდეგ, ანუ ძალიან ბევრის გადაკეთება მოხდა. ძირითადად ეხა რით გადააკეთებდნენ, რა დაწესებულება იხსნებოდა. იყო მაგალითად საწყობები, სხვადასხვა სახელოსნოები, იყო კლუბები, მუზეუმები, თეატრები, კი ბატონო, აი მაგალითად ვერის ლურჯი მონასტერი იყო მედიცინის მუზეუმი საერთოდ და გიორგი მე-12-ის დროს იქ საერთოდ ჰოსპიტალი იყო გახსნილი, იმიტომ რომ ქალაქში შავი ჭირი მძვინვარებდა. და ეკლესიები ასევე, რომლებიც გადაკეთებულები იყვნენ საცხოვრებლებად. ეკლესიების უმრავლესობამ შეიძლება ითქვას, თუ დანგრეული არ არის, ფუნქციური დანიშნულება, რასაც ჰქონდა, აღიდგინა თავისი მნიშვნელობა. ანუ ბევრგან დაბრუნდა ისევ ეკლესია, მაგრამ აი საცხოვრებლად, დიახ, აი იგივე ლურჯი მონასტერი დღეს ჩვეულებრივად ფუნქციონირებს. მაგრამ ვერ მოხდა საცხოვრებლებად. აი ამას ვამბობ. გამოსახლება ადამიანების გახდა საცხოვრებლებად მოხდა სრულად გადაკეთება, მერე მიშენება, დაშენება და იმდენად დაკარგა ფუნქცია, რომ დღეს როგორც გითხარით, ანუ თაობები ცხოვრობენ ისე, რომ არც იციან, რომ ცხოვრობენ ეკლესიაში. ეხლა დღეს მინდა მე გიამბოთ 6 ეკლესიის შესახებ, რომელიც არის თბილისში, 6-ვე არის გადაკეთებული საცხოვრებლად და დაკარგული აქვს საწყისი დანიშნულება, ანუ ერთის გამოკლებით ერთ ეკლესიაზე შემდეგში გიამბობთ. ანუ ერთ-ერთი პირველი, რომელიც გადაკეთდა, ასე ვთქვათ, საცხოვრებლად, ეს არის ბევრისთვის ცნობილი, აჩო თქვენ იცით ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვიყავით იმ ტურზე. ეს არის ქვემო ვერაზე, ქიაჩელის და დღევანდელი ახვლედიანის, ანუ პეროსკაიას ქუჩის კუთხეში დგას შენობა, რომელიც ადრე იყო ევსტატი მცხეთელის სახელობის ეს ეკლესია, ანუ წმინდა ევსტატეს ეკლესია, რომელიც თავის დროზე იდგა თამარ მეფის დროინდელი ეკლესიის ნანგრევებზე. ეს ტერიტორია მთლიანად მაშინ ეკუთვნოდა ლურჯ მონასტერს და ლურჯი მონასტრის დაქვემდებარებაში იყო ეს ეკლესიაც და საბოლოო ჯამში ამაზეა საუბარი ზუსტად ამაზეა საუბარი, დიახ. დროინდელი ქიაჩელის და ქუჩის კუთხეში დგას ეს შენობა, აი ამ თეთრ შენობაზეა საუბარი და ეკლესიის ფრაგმენტები არის შემორჩენილი. ეხლა ის რომ თამარ მეფის პერიოდს უკავშირდება ეს ეკლესია, ამას ხატყობს ნანგრევი ეკლესიის ნანგრევებზე არის აღმოჩენილი ქვა, რომელშიც იყო ესეთი წარწერა, რომ ეს ტაძარი, ანუ წმინდა ევსტატეს ეკლესია, აშენდა
საქართველოს დედოფლის თამარ მეფის ბრძანებით. ეხლა მე თანამედროვე ენაზე ვსაუბრობ, ძველი ქართულით ეწერა. საინტერესოა ის, რომ ეს ქვა დაკარგულია, უბრალოდ ამ ქვის არსებობის შესახებ მე-19 საუკუნის პრესა ამბობდა, მაგალითად, დროებაში, იგივე ცნობის ფურცელში იყო აღწერილი, ეს სამწუხაროდ ეს ქვა დაკარგულია. და რაც შეეხება, როდესაც ლურჯი მონასტერი უქმდება ამ ტერიტორიაზე, იქ ფლობელებს იცვლის ეს ტერიტორია, ეხლა ამაზე არ დავკონკრეტდები ტურზე. კონკრეტიკები ტურზე. მაშინ გიამბობთ, ნუ ერთ-ერთი ბოლო, ანუ მე-19 საუკუნის ბოლოს ეს ეკლესია და ეკლესიის ნანგრევები, ასე ვთქვათ და მიმდებარე ტერიტორია გახდა მსხვილი მემამული ყორღანოვის საკუთრება და ამ ყორღანოვმა 1897 წელს ეს ტერიტორია ამ ეკლესიით შესწირა ბოდბის წმინდა ნინოს დედათა მონასტერს. მაშინ იყო რუსული მონასტერი, რომელიც მე მოგვიანებით დაიხურა. და აი ამ პერიოდში იწყება აქ ახალი ეკლესიის მშენებლობა. თქვენ სურათზეც კარგად ხედავთ, რომ ეს იყო იმ პერიოდის, აი იმპერიაში რა ტიპის ეკლესიებით შენდებოდა, ეს იყო რუსულ-ევროპული სტილის, აი ზევით ჩანს გუმბათიც, არის, კი ბატონო, გუმბათზე იკითხება და აშენდა ეს ეკლესია 1901 წლისთვის ეს ეკლესია უკვე აშენებული იყო და აქვე იყო ყველა ეკლესიასთან ჩვენ ვიცით რომ იყო საფლავები მათ შორის ამ ეკლესიასთანაც და ერთ-ერთი ვისი საფლავიც არის ჩვენთვის ცნობილი უბრალოდ რა თქმა უნდა საფლავი დაკარგულია ამ ტერიტორიაზე იყო დაკრძალული ქეთევან ბატონიშვილი ერეკლე მეფის ქალიშვილი იოანე მუხრანბატონის მეუღლე იოანე მუხრანბატონი ჩვენ ვიცით რომ იყო გეორგიევსკის ტრაქტატის ხელმომწერი გარსევან ჭავჭავაძესთან ერთად. ანუ ამ ადამიანის საფლავიც ამ ტერიტორიაზე იყო და იმ ადრინდელ ეკლესიაში ამბობენ რომ აი ამ წმინდა ესტატეს სხეულის ნაწილები ინახებოდა. ეხლა ესტატესთან დაკავშირებით ევსტათი მცხეთელი ესე ქვია. ორი სიტყვით რო ვთქვათ ეს არის ეთნიკურად სპარსი, რომელიც მე-6 საუკუნეში ჩამოდის მცხეთაში. იქ ევსტათი ეს არის მისი ნათლობის სახელი და მას კლავენ სპარსელები იმის გამო რომ მან შეიცვალა რელიგია და იმ პერიოდის, ანუ მე-6 საუკუნის აბსოლუტურად უცნობი ავტორის მიერ არის დაწერილი ევსტათ მცხეთელის მარტვილობა, რომელიც ითვლება უძველეს ჰაგიოგრაფიულ ნიმუშად, რომელიც კონკრეტულად ამ პიროვნების ბიოგრაფიის გარდა იმ პერიოდის ქართლის ცხოვრების დეტალებს აღწერს. ანუ უაღრესად საინტერესო ამბავია და ეს ეკლესია არის აქ. ეს ეკლესია 1923 წელს უკვე გადაკეთდა საცხოვრებელ სახლად და ერთ-ერთი პირველი მოსახლე, ვინც იქ იქნა დასახლებული ეს იყო კომპოზიტორი მელიტონ ბალანჩივაძე და საინფორმაციო დაფა გვამცნობს აი ამ მელიტონ ბალანჩივაძის იქ ცხოვრების შესახებ. სხვათა შორის ის დაფაც არის ძველი, სადაც იმ პერიოდის აი SSRK-ის ძეგლები და სახლები როა მოხსენიებული, აი ძველი დაფა არის. სხვათა შორის ჩემს საფეხმავლო ტურზე მე ვერის უბნის ტურს ამ სახლთან ვასრულებ და ყოველთვის მიყვარს მოუყვა ერთი ისტორია, რომელიც ნოდარ ტაბიძეს აქვს ნათქვამი. ესე იგი ნოდარ ტაბიძე გალაქტიონის შესახებ ამბობდა, რომ ამ ეკლესიაში ხშირად სტუმრობდა გალაქტიონი, მას უყვარდა ამ ეკლესიაში სიარული. აქ იყო მონაზნის კელიები. დამავიწყდა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ როდესაც აშენდა ეს ეკლესია, ის ეკუთვნოდა, ექვემდებარებოდა ბოდბის დედათა მონასტერს, აქაც იყო კელიები და აქ ცხებოდა სებისკვერი, რომელიც თბილისის ყველა ტაძარში რიგდებოდა. ანუ ძალიან ფუნქციური, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ამბავი დამავიწყდა. და როდესაც დაუბრუნდები გალაქტიონის თემას, გალაქტიონი მოდიოდა და ხშირად ხედავდა, ასე ვთქვათ, ამ სუბუქი ყოფაქცევის ქალებს, რომლებიც აი ტიროდნენ, ცრემლად იღურებოდნენ ამ ეკლესიაში და ერთი ქალი გახდა მისთვის შთაგონება, რომელიც აი ძალიან მძიმე ემოციურ მდგომარეობაში იყო და ამ შთაგონებით დაწერა მან ძალიან ცნობილი ლექსი სილაჟვარდე ანუ ვარდი სილაში. სილაჟვარდე და სილაში ვარდი, ეს არის წლის რითმად, საუკუნის რითმად არის აღიარებული და ეს ეკლესია და იქ არსებული სიტუაცია გახდა გალაქტიონისთვის შთაგონება. უბრალოდ იმ ლექსს მაშინ ცოტა სხვა ფორმა ჰქონდა. კი ბატონო, ანუ ეს ერთ-ერთი პირველი ეკლესია, რომლის შესახებაც გვინდა ვთქვათ და რომლის კვალი სრულად წაშლილია უბრალოდ ფასადზე, იმ შემთხვევაშიც კი თუ გაქვს ინფორმაცია, მხოლოდ მაშინ შეიძლება დაინახო ფრაგმენტები ძველი ეკლესიის ჯვრებია გამოსახული და
ძალიან მნიშვნელოვანი დეტალები. გადავიდეთ, ცოტა წირო წავიწიოთ, რო არ გაგვექცეს, მეორე ეკლესია, სესილი, თქვენ რა ეკლესიაც ახსენეთ, ეს არის როგორც კი გავწდებით მეცნიერებათა აკადემიას, აი გრიბოედოვის სასახლეებთან, ეს შენობა ყველა ვიცი, თან კლუბის მოყვარული ვინც არის გალერეისთან, კაფეც იყო უბრალოდ. კი ბატონო. აქ მე ფანტასტიკურ მხატვარს ალექსანდრე ანთაძეს მოვიკითხავ, რომელიც ამ ყველაფერს სათავეში. კი ბატონო. და ესე იგი ეს იყო თეოდოსი ჩერნიგოველის სახელობის რუსული ეკლესია. არქიტექტურასაც კარგად ვხედავთ, რომ არქიტექტურა იყო იმ პერიოდისთვის, ასე ვთქვათ, თუნუქის 5 გუმბათი ხახვისებრი და წინ აი ულამაზესი ორ ღიობს აქვს ვიტრაჟი, ძალიან უნიკალური და თაღი ქონდა კიდე ძალიან ბრწყინვალე. ეხლა რაც შეეხება ამ ეკლესიას, ამ ტერიტორიაზე, როგორც აი ძველი ცნობები ამბობს, ადრე ყოფილა ძველი დუქნები და რამდენიმე ისეთი საეჭვო რეპუტაციის სახლი, რომლის გამოც მეზობლები და ადგილობრივები ძალიან შეწუხებულან და მათ მიმართეს ხელისუფლებას, რომ აეღოთ ეს დუქნები. მაგრამ ხელისუფლებამ ძალიან დააყოვნა და გააწელა, ასე ვთქვათ, პასუხისგაცემა და შემდეგ მოსახლეობამ მიმართა თხოვნით ეგზარხოს, რომ ამ ტერიტორიაზე ამ დუქნების და ამ სახლების სანაცვლოდ აეგოთ რაღაცა სამლოცველო სივრცე. და აიგო კიდევაც, ეხლა მე დეტალებს არ მოვყვები, უბრალოდ შემდეგ, როდესაც გადაწყდა, რომ ეკლესია უნდა აშენებულიყო ამ ტერიტორიაზე, ეს ადგილი ყოფილა ვინმე ეკატერინე ხიმშიაშვილის ფლობელობაში. და როდესაც მიმართხეს თხოვნი ხიმშიაშვილს, რომ დაეთმო მას ეს ადგილი ეკლესიისთვის, ხიმშიაშვილები დათანხმდნენ, ოღონდ სანაცვლოდ მათ მოითხოვეს 1901 წელს აგებული აი ვერის ეკლესია როა იოანე ღვთისმეტყველის, ანუ ისიც რუსული ეკლესია არის გოლიცინის პერიოდში აგებული, იმ ეკლესიაში საგვარეულო საძვალე მოითხოვეს სანაცვლოდ, ამ მიწის სანაცვლოდ, შედგა შეთანხმება 1901 წელს და იყო ესეთი არქიტექტორი ანტონოვი, რომელმაც შეადგინა ეს პროექტი და საძირკველი გაიჭრა 1906 წელს და საძირკვლის გაჭრის დროს, რა თქმა უნდა, იმართებოდა წვეულება ყოველთვის და ესწრებოდა საძირკვლის გაჭრას მაშინდელი მეფისნაცვალი ვორონცოვ დაშკოვი მაშინ. გარდა ამისა, ესეთი ინფორმაციაც გვაქვს, რომ ვინაიდან რუსული ეკლესია არის, მოსკოვის 27 ეკლესიაში შეაგროვეს ფული ამ ეკლესიის ასაშენებელი და თვითონ შენებლობას გენერალი ხიმშიაშვილი ხელმძღვანელობდა. ანუ რაღაცა ძალიან ისე იყო. ასევე გახსნილი იყო სამრევლო სკოლა, იყო ასევე ხატწერთა სკოლა და მოკლედ მთელი რიგი ამბავი. სკოლაში გამოჩნდება, ჩანდა რამდენჯერმე გამოჩნდა 1921 წლის შემდგომ, ანუ როდესაც იწყება საბჭოთა ხელისუფლება დამყარდა საქართველოში, ერთ-ერთი პირველი ბიუსტი. მე ვიცი, რომ პირველი ბიუსტი, მაგრამ მაინც ჯობია, რომ ვთქვათ, ერთ-ერთი პირველი ლენინის ბიუსტი დაიდგა ამ ეკლესიის წინ. აი, ზუსტად გამოჩნდა ახლა ეს ეკლესიის ბიუსტი. და როგორც ვიცი, აი ორი თარიღია, ერთ-ერთი თარიღით, ანუ ერთ-ერთი მონაცემით 1921 წლის სექტემბერში დავდგით, მეორე ინფორმაციით 1923 წელს. ანუ საქმეც იმაშია, რომ ცოცხალ ლენინს დაუდგით ბიუსტი ამ ეკლესიის სასახლეში და ერთ-ერთი ესეთი ინფორმაცია დაიბეჭდა პრესაში, რომ კარიკატურა დაიხატა უпростоრედ ლენინის ამ ბიუსტს ყურზე ხელი ქონდა აფარებული და ქვევით ეწერა, რომ ლენინს ფიქრში ეკლესიის ზარები უშლიანო და ეს გახდა წინა ეტაპი იმისა, რომ ეს ეკლესია დაენგრიათ, ანუ დანგრევაში შენობა არ დაუნგრევიათ, უბრალოდ ეს თუნუქის გუმბათი მოიხსნა, ვიტრაჟი მოიხსნა და მხარეს დატოვებულია კიბის ნაწილი, ხო? კი, ის იყო ულამაზესი თაღი, საოცარი ორნამენტირებული, რომელიც აი ამ ბეტონის ყალიბში ჩამოასხეს, რომ იმ თაღის ფორმა სრულიად მოიშალა და სხვადასხვა დროს აქ კაფე იყო, შემდეგ ჭადრაკის სასახლე, აი ბევრი სხვადასხვა ფუნქციური მნიშვნელობა ჰქონდა და ვისურვებდი, რომ რაღაცა ამჟამადაც კომერციული პარტია. სხვადასხვა ფართებია ამჟამადაც, კი ბატონო და უბრალოდ აი პატარა საინფორმაციო დაფა ერთი ფოტოც საკმარისია, რომ კონდეს ინფორმაცია ამ ქალაქში არსებული ეკლესიების შესახებ. მესამე ეკლესიაზე გადავიდეთ, ეს არის ავლაბარში,
მთავარანგელოზის ქუჩაზე 23 ნომერში, ეს არის ზუსტად აი ავლაბრის მეტროს, აი მაღალი корпуსი რო დგას იმის უკან. თვითონ აი ეს ჩანს ძალიან ძველი ფოტოა, მაგრამ მაინც შეგვიძლია გავარჩიოთ. ქუჩასაც ამ ეკლესიის გამო დაერქვა მთავარანგელოზის ეკლესია. ამჟამად არის სამსართულიანი სახლი და ცხოვრობს 22 ოჯახი, როგორც მოიპოვება მასზე ინფორმაცია. და როგორ უხდება ქალაქს, ხო? ხედის. ეხლა მთლიანად შეცვლილია პერიმეტრი, ეს ძველი ფოტოა ძალიან. ესე იგი, ვახუშტი ბატონიშვილის ჩანაწერებში ეს არის ახლა გადავიღე, 2 დღის წინ გადავიღე ეს ფოტო. ეს არის შესასვლელი, სხვათა შორის ეკლესიის კორიდორია, ძველი საკურთხეველი. ანუ ესე არის გამოყენებული. ეხლა პლატონიოსელიანს აქვს აღწერილი თბილისის სიძველეთა აღწერაში, წერია რომ ღვთლებმა სულხანიშვილებმა, ესენი იყვნენ ძმები სულხანიშვილები, 1805 წელს ხელახლა აღაშენეს ეს ტაძარი, ანუ ბევრად ძველია ვიდრე. ანუ ხელახლა თუ 1805 წელს აშენდა, ესე იგი ძველია. ძველია, იმიტომ რომ 1735 წლის გეგმაში არის უკვე. კი, მოხსენიებული. შემდეგ ტაძარი იყო პატარა, იწევდა 20 კაცს და შემდეგ უკვე 1898 წლისთვის ცნობები არის, რომ ტაძარი უკვე ვერ იტევს, ეს არის შესასვლელი. შიგნით შუქი არ იყო და აი კარსიკით ვეღარ გადავიღე და სკოლის ეკლესია ვერ იტევდა მრევლს და ამიტომ გადაწყვიტეს, რომ ახალი დიდი ეკლესია აეშენებინათ. 1899 წელს აქ გაიხსნა, მღვდელი იყო დავით იანქოშვილი, რომელმაც გახსნა სამრევლო სკოლა. ძირითადად აი რა ეკლესიებზე ვსაუბრობთ, სულ იყო რაღაცა ესეთ სამრევლო სკოლები გახსნილი და საბოლოო ჯამში 1903 წელს დასრულდა მშენებლობა ამ ეკლესიის და 1915 წლის ცნობებით გვაქვს ინფორმაცია, რომ წირვა რუსულ ენაზე მიმდინარეობდა და როგორც კი ეკლესიამ დაიბრუნა ავტოკეფალია 1918 წლისთვის ლეონიდემ, ეხა ჯერ კიდევ მაშინ როცა ის იყო კირიონის მოსაყდრე, პრესაში ეწერა, რომ ის წაართვა, ანუ რუს წინამძღვარს და გადასცა ქართულს. ეხა იმ წამსვე აღდგა თუ არა ქართული წირვა არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პრესაში ეს ინფორმაცია წერა. საბჭოთა პერიოდში აქ იყო სასამართლო, პოლიკლინიკა და ბოლოს საცხოვრებელი სახლი. ფასადი ეხა რასაც ჩვენ ვუყურებთ, ეს არის 1903 წლის ტაძრის ფასადია, აი ძალიან ბევრი რამეა შემორჩენილი, გარშემო საფლავის ქვები და სხვა ფრაგმენტები და იმ ძველი ეკლესიის ფრაგმენტი სრულად დაკარგულია, იმიტომ რომ მოსახლეობა ცხოვრობს. წავიწიოთ წინ, მეოთხე ტაძარი ძალიან საინტერესო, ეს არის კვირაცხოვლის, ანუ წმინდა თომას სახელობის მართლმადიდებელ ასურელთა ეკლესია. ესე არის მოხსენიებული, ეს არის ჩუღურეთში, ასე გამოიყურებოდა. ხო, შეტრიალდიელზეს. მაპატიელზე, მე ვწყვეტები ესეც საინტერესო. არქიტექტურას ხედავთ, რომ აქაც არის ეს რუსულ-ევროპული. სად არის ბოდიში ეს? ეს არის ჩუღურეთში ჩაისუბნის ქუჩა. მე ნახევარი დღე ვეძებდი. ჩუღურეთში ჩაისუბნის ქუჩა არის, აი მაპით რთულია, მის აი გეოგრაფიული კოორდინატებით მივაგენი, იმიტომ რომ სრულად კვალი არის წაშლილი, აი ბორცზე არის აშენებული და ამ ადგილს ერქვა თურმე კრასნაია გორკა, ესე ეძახდნენ 1735 წლის გეგმაზე, აი ქალაქის გეგმებს პირადად ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. 1800 წლის გეგმაზეა და შემდეგ უკვე 80-იანი წლების გეგმაზე, ქალაქის გეგმაზე არის ნანგრევების სახით შესული, მაგრამ 90-იან წლებში, ეს არის მე-19 საუკუნის 90-იან წლებში, ეკლესია, ანუ ნაეკლესიარი გადაეცათ ახალ კუკიაზე რკინიგზის გადაღმა მცხოვრებ ასურელებს. ესენი იყვნენ მართლმადიდებელ ასურელებს, ორი სიტყვით შემდეგ ვიტყვი მათ შესახებ და მათი აშენებულია თავიდან ეს ეკლესია იმ ძველი ეკლესიის ნანგრევებზე. ეხლა ასურელებს რაც შეეხება, ანუ სხვადასხვა სახელით ვიცით, აი ასირიელები, შემდეგ ქალდეველები და ესენი არიან აი სემიტური წარმომავლობის ხალხია და რუსეთის იმპერიაში ეძახდნენ აისორებს, აი მათ დასაკნინებლად იყო ეს მიმართული, წარმოიდგინეთ აი შუმერული კულტურის გამავრცელებელ ხალხს აი რაღაცა აკნინებდნენ ამ იმპერიაში და ასურელების ჩამოსვლა საქართველოში მე-6 საუკუნიდან იწყება, ხა 13 ასურელი მამა და მათი დაარსებული კერები რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, მაგრამ რაც შეეხება შედარებით თანამედროვე პერიოდში, აი ასურელების ჩამოსახლება იწყება ერეკლე მეფის პერიოდიდან, ერეკლე მეფის ბრძანებით არიან
არიან ჩამოსახლებულები, იმიტომ რომ ისინი იყვნენ კარგი მშენებლები, კალატოზები, კირითხუროები და თბილისში არსებული არაერთი ძველი სახლი სწორედ ამ ასურელების აშენებულია. რასენდისო რა ადგილია ეს ზუსტად ჩაისული? შემიძლია, ეხლა თანამედროვე ფოტოებიც გამოჩნდება და ნუ ეხლა დიდად არ ჩანს რა ადგილია, მაგრამ მაინც შეიძლება მოძებნა მე პირადად 2 დღის წინ გადავიღე თანამედროვე ფოტოები. ეხლა რაც შეეხება გარდა თბილისისა ეს ასურელები საინტერესოა რომ ცხოვრობდნენ გარდაბნის მუნიციპალიტეტში და იყვნენ დასახლებულები მცხეთაში სოფელი ქანდა. გაგვიგია ყველას. ანუ ქანდაში და საინტერესოა ის ფაქტი, რომ სოფელ ძველ ქანდაში დღეს არსებობს საჯარო სკოლა, სადაც ასურული ენა ისწავლება ცალკე საგნად. ეს არის განათლების სამინისტროს ინიციატივით 9 წლის წინანდელი პროექტია. და ქანდაში სხვათა შორის სკოლა გერმანიის ასურელებს არ გაუხსნიათ. სკოლა გახსნეს გერმანელმა კოლონისტებმა. ჩემი საყვარელი თემა არის გერმანელი კოლონისტების თემა. გერმანელი კოლონისტები მე-19 საუკუნიდან ჩაასახლეს იქ, ერთ-ერთი დასახლება იყო გიორგი სტალი ერქვა იმ დასახლებას და პირველი სკოლა ქანდაში გახსნეს გერმანელებმა და ეს ასურელები ამ გერმანულ სკოლაში დაიწყეს და იმ გერმანულ სკოლიდან დაიწყეს სწავლა. ეს არის თანამედროვე ეს არის თანამედროვე, აი ძლივს ნახეთ, აი ნახეთ როგორ ფრაგმენტების გადაღებაა შევძელი, ისიც ადგილობრივი დამეხმარა რომ თუ იციან. ხო, აი იციან. აი რამდენიმეს რო ვკითხე იციან, 20-იან წლებში გაუქმდა და წარმოიდგინეთ, გარშემო იყო სასაფლაო, რამდენიმე საფლავის ქვაც მაქვს გადაღებული. მანდ ის საფლავის ქვაც არის იმ პერიოდის და კი გამოჩნდა, ის არის კიდე გამოჩნდება კოლაში. აი ნახეთ ზედა. მე ინტერესებს თქვა აი რაღაცა სახელმწიფო პოლიტიკა რომ ამოქმედდეს ამ მიმართულებით და ამ ადამიანებთან დაიწყოს რაღაცა მოლაპარაკებები, მზად არიან თუ არა ეს. მე როგორც ვიცი, აი ყველა სტატია რაც წავიკითხე და ვისაც გავეცანი, ყველა მზად არის შეიცვალო საცხოვრებელი, ხო. ყველა მზად არის შეიცვალო საცხოვრებელი. ეხლა ამ ტერიტორიაზე უკვე იმდენად 9 ოჯახი ცხოვრობს ეხლა ამ ეკლესიის ტერიტორიაზე. და პრაქტიკულად ანუ თუ ადამიანს აი არ იცის ზუსტად რომ ეს ადრე იყო ეკლესია, ვერ მიხვდები. აი აქედან ჩანს იმ ძველი ეკლესიის, აი თანამედროვეს რო შეადარებ, მაშინვე ხვდები რომ ეკლესია არის, თუმცა რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან რთულია. კი ბატონო, 20-იან წლებში არის გაუქმებული 1924 წელს გადაკეთდა სერგო ორჯონიკიძის სახელობის ქარხნის მუშათა სახლად ეს ეკლესია და იქვე არსებული კელიები, საფლავები აი იმ პერიოდშია ძირითადად განადგურებული. კიდევ ერთი ეკლესია მინდა გაჩვენოთ, რომელიც მათ ფუნქცია დაიბრუნა, თუმცა ძველი აბანო იყო, ეს არის თბილისის იბერიის ღვთისმშობლის ხატის ეკლესია, რომელიც ნაძალადევშია ხუდადოვზე. კი ბატონო, აი აწერია კიდევაც გვაქვს აბანო, ზოგი აქტიურად აი ეს ეკლესია არის აქტიურად უჭერს მხარს და გვეუბნება რომ არ ყოფილა იქ აბანო, მაგრამ არსებობს ფოტო, რომელიც ადასტურებს რომ იქ იყო აბანო. თავიდან იყო წინდების საქსოვად. ბუდიში ქრონოლოგიაში ვერ მოგწევ ერთი წუთი. აბანო ტაძარი ეს იყო ტაძარი. შემდეგ გადააკეთეს საქსოვ სახლად, ესეც სახლად და 1927 წლიდან უკვე გადაკეთდა აბანო, 1980-იან წლებამდე იყო აბანო. რომელი ტერიტორია ზუსტად? ეს არის ხუდადოვზე, ნაძალადევში და ჯერ გარდა იმისა, რომ არსებობს ფოტო, რომ აქ იყო აბანო, არსებობს წერილი, საიდან ჩანს, აი მე მაქვს 1928 წლის დოკუმენტია, სადაც მილიციის უფროსს აცნობებენ, რომ ლენინის უბანში, ამას ლენინის უბანი ერქვა, გაიხსნა მდებარე ეკლესიის ადგილზე იხსნებოდა აბანო და მოსახლეობას თხოვდნენ მიცვალებულების გადასვენებას. იმიტომ რომ ეკლესიის გარშემო ყოველთვის იყო სასაფლაო. და მოგეხსენებათ, ვისაც ყავდა იმდენ ამბავს მოვყვები ამ სასაფლაოებთან დაკავშირებით და გარდა იმისა, რომ ამ მიცვალებულებს ვისაც ყავდა პატრონი შეიძლება გადაასვენეს, მაგრამ დიდი ნაწილი იქნა დაკარგულს ძალიან ისეთი მოკრძალებულად ვამბობთ, სამძიმე ფორმით იქნა განადგურებული. საფლავის ქვებს ტრადიციულად იყენებდნენ, ანუ საფლავის ქვები იქნა გამოყენებული. და შემდეგ უკვე 1989 წლისთვის, ანუ ისევ ეკლესია დაუბრუნდა თავის სახეს და დრო რო არ გაგვეპაროს კიდევ ერთი ეკლესია, რომელიც არის კრწანისის ქუჩაზე, ეს არის 82 ნომერი.
ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია, ეს არის მე-18 საუკუნის, ასე გამოიყურება. ძალიან გამიკვირდა, რომ ადგილობრივებმა არ იცოდნენ, რომ ეს არის ეკლესია. არა და აშკარად ეტყობა. ამას ეტყობა კი. ესე იგი, გრძელდება და გრძელდება მიშენება და დაშენება. ეტყობა, ხო. ეს არის მე-18 საუკუნის მიწურულს აშენებული და იქვე ყოფილა თამარ მეფის სახელობის მონასტერი, ანუ მონასტრის ტერიტორია არის გარშემო და ორსართულიან სახლად იყო გადაკეთებული 12 ოჯახი ცხოვრობს, როგორც ვიცი. ეს დაშენება და მიშენება. გრძელდება დაშენება და მიშენება. და საკურთხევლის ადგილი არის საცხოვრებელი ფარგლი. კწანისის ქუჩაა ეს? კწანისის ქუჩა არის, აი 82 ნომერი, აი როგორც კი გავწდებით, აი ძველ რეზიდენციას, სამთავრობო რეზიდენციას, აი იქ არის ძალიან ადვილად სანახავია ხა აბსოლუტურად. ეს უკვე ისეთ გომერებაში რომ შეუძლებელია აქედან რაღაც გამოვიდეს. შეუძლებელია. თან მე ვეცადე რომ თქვა საწყისი პოთოები მომეძიებინა, ვერსად ვერ მივაგენი. შეიძლება არსებობს, მაგრამ უბრალოდ მე ამ ეტაპზე ვერ ვნახე და ხა ამის აღდგენა და დაბრუნება ძალიან რთული მომენტია. იგივე მთავარანგელოზის ეკლესია, თუნდაც კვირაცხოველი, უბრალოდ ის უნდა აღდგეს და თავიდან უნდა აშენდეს. ერთადერთი ეს იქნება, თუმცა მოსახლეობა ვიცი რომ მზად არიან იმისთვის რომ შეიცვალონ საცხოვრებელი. თან სულ გრძელდება მიშენებები. წინაზე სხვა მიშენება იყო ყოველ მისვლაზე. ძალიან დიდი მადლობა მოსახლეობას რომ ეს ტრანსებს გაგებით ეკიდებიან, იმიტომ რომ ყველა ხვდება ალბათ რომ ხელა განზეიხა მე-17 საუკუნის მიწურულსაც და ამ ასეთი ძეგლის არსებობა ქალაქში მე საერთოდ ვერ ხვდებიან რომ რანაირად შეიძლება ქალაქის ადმინისტრაციულ ერთეულს მეთვალყურეობდე და ესეთი ძეგლები დაკონსერვებული არ იყოს, აბრებით არ იყოს აღჭურვილი, ან ვერ ხვდები. უბრალოდ ხვდები, მაგრამ ალბათ ამის აღიარება არ მინდა, ეს ყველაფრის ნაწილია, რომ უბრალოდ ნება არ არსებობს, სამყაროს ისტორია გადარჩეს რა. ასეთი უნიკალური ქალაქი მე არ ვიცი, ძალიან იშვიათია, სადმე მსოფლიოში მოიძებნებოდეს, როგორც თბილისია, მიუკერძოებლად ვამბობ აბსოლუტურად. უბრალოდ ქალაქი არ ლაპარაკობს, იმიტომ რომ არა გვაქვს საინფორმაციო დაფები. ეხა ის ბოლო წამოწყება რაც არის ეს QR კოდიანი ფირფიტა ძალიან კარგი წამოწყებაა, თუმცა არ არის საკმარისი. ბევრი უნდა იყოს. თან გულწრფელი რომ იყო ეს QR კოდზე ადაპტირებული ადამიანების რიცხვი შეიძლება შეიძლება ვერც მიხვდეს სად ცოტა ვინტაჟურად ცოტა მიმზიდველად ტურისტულად რომ პირდაპირ გიყვება განა რამდენი უნდა იყოს ალბათ რაღაცა დაფასება ანუ მოკლედ და ვცლად ალბათ მოკლედ და ვცლად უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესო იყო რა თუ ისე ელზამ სწორი თქვა დასაწყისში აი იმ პირველ ეკლესიაზე ქვედავერის ტერიტორიაზე რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ მე იმ სახმელთურზე ნამყოფი ვარ და გაცილებით ბევრი ეს ნახევარსაათი ხარ ჩვენ გამოვიყენეთ ხო მე მაგაზე ცალკე ვისაუბრებ შეგვიძლია ვისაუბროთ იცი შეგვიძლია აი ნების არსებობა აქაც ბევრს ნიშნავს ელზა ძალიან დიდი მადლობა და შევხვდებით ერთ კვირაში მიხარია რომ მალე გადის ხანდახან დრო რეკლამის დროც ძალიან მალე გავა სულ რამდენიმე წუთში უკვე სხვა თემებით დაგებრუნდებით ასე რომ დაგვეყო აბადროებით გადაცემას წარმოგიდგენთ Coca-Cola